Sagamam Shudobis, Cesaris Kurieri Eksadze, Akhalambebs Tamta Gazashvili Gagatsdom. Mekhandzrebi Mushaobas Ganagzoben Isnis Autobazrobaze, Damtsvaria Daakhlobit 1500-amde Kvadraturi Metris Partobit Cetskhli Ukve Lokalizebulia. Khandzari Im Territoriaze Gachda, Sadats Meoradi Saburavebi Da Narchenebia. Tamar Tatarashvili Mushaobs Adgilze Da Misgan Movismet. Met Informatsias Tamar. Khobar Saobroben Versiebze, Ra Sheidzleba, Ras Sheidzleba Ukavshirdebodes Khandzari. Savara udom izezebtan dakavshirebit saubrobs ak momushave personali isini guqobian rom soret mometebuli temperatura da aseve denis gaqvanilobas sheizneba igos is savara udom izezi ris gamots gachna khanzari isnis territoriaze isnis autobazrobaze ris shedegadas damtsvari aris 1500 kvadratuli metris partobi tumsa es aris kholod versiebi bunebrevia zusti pasuxi am kitkhvaze unda gases gamodziebam da mashin rodesats soret datoeben perimetrs da adgils mekhanzre mashvelebi adgilze moulen ekspert kriminalistebi aseve sagamodziebo Stanam șomlebi de tai, scăba sora de expertiză, da, mișem de gueț odineba, zusti informația. Rece e hebat, gâlzear se buvitareba, sclau și inșneva. A se vedea cu amlianeba, ce mzuc sucangat și scheda trom, clau ce bia nat gâlze. Mehanzre mașonlebi, da, hlobi, hutmetam de brigadari, sa gâlze mobilizabuli de isiniu, că ați ar mai bine salicuidați o samușau, sunt cu ciola week erebi se da mușau, bas, rați cu risclop soret, dam doar imeu radi automobile bis, nații le bis camuta nasim sivcidan, imhia sivcidan, romelic, sotahnisin daicom. Da, hlobi, tot hisa. Statistici găci de adgilze. Khanzari, isnis teritoria ze isnis. Meuradi automobile bis bazrobaze da soret da hlobit ormuts uzenakle bidacir dat mekhanzre mashvelebs khanzris sruli lokalizebistvis. Magam satelli uqo da imas gauchda tsetskhli da ar vitsit ranairad gachda rogor gachda. Da moidine sakhandurebi da akrogen. Da macheni meti arape ar vitsit. Narchenebi iqo. Plastmas rezinebi ragatse. Hale moida sakhandrusa. Ki gotsa. Mâine mă uită, te poți vedea, ce mă strafa ce acri. La asta se vede, dar magaz gaușta hanza. Metia. Ho, gamoița. Arvit, fiind gamoița, arvit, au iar mușa optimist. Romă vedi, ucă, e ho hanzari. Business bazrobis teritoria ze, gaucele buli o hanzari, da, hlovit, atascuta se metru pătrat ze. Meurat saburoebze, da, meurat națilebze. Mehanzre mașulubis mier drăulat muhta reagireba, adgilze gamuțhata, hutmeti, sahanzro, samașul autocisterna, drăulat ikna, hanzari localizebuli, da drăulat muhta, hanzres likvidația. Tauidan aridebuli ikna, sacobze, gadasulis, hanzri sacobze, gadasulis, sașișroeba, ametabze, mimdinareps, mhčolavik erebis tamușaueba, da ceheba, hanzris gamuțo mizezeps, șesabamisi gupi. Adgilze imqopeba da moaxtens khanzris gamomtsovebis mizezebis dadgines. Khanzari meoradi automobilebis natsilebs gauchnda ghia sivrceshi da is ar gavrtselebula sva danarchen saatsqobebze rogorc kitkharit 1500 kvadrati metris partobi aris am khanzris shedegat damtsvari usaptkhoebis miznit qlavrchebian adgilze rogorc mekhanzre mashvelebi romlebis agrzeleben samushaoebs aseve mobilizebuli aris sapatrulo ekipajebi da aseve 112-is brigadebi tumsa rogorc chven gagvitskhades sagangebo situatsiebis martvis samsakhulis tanamshromleba khanzris shedegat aravin dashavebula. Madloba, Tamar Tatarashvili saubrobda pirdapir eterši. Globaluri usaptkhoebis forumi gaixsna Bratislavaši, Slovakatis dadakhalakši Eurokavširis Eurokomisiis da msoplio liderebis sheikrebden forumis dziritadi fokusi cels Ukrainazea. Monatselebi mzhelobe ra pasukhebi unda gasen usaptkhoebis im gamotsoebs, romelis Rusetma Ukrainaši shechrit chekna. Qola gamotsvleli dziritadat soret am sakitkhze amakhvilebs uratkhebas. Moskovis agresiaze vrtslabi saubra Ukrainis prezidentba Volodymyr Zelenskiy forumis onlayn chaerto. Tsotakhnisti sitqvit gamovida Eurokomisiis prezidentits. Forumse estreba kartuli delegatsia premier-ministri Rac zauni la bismo, da globsec is porum zet, amar nu subizis gan movisment, ce mi colega Bratislava dan pirda pirata și guiert tema. Globalul usaptkhoebis sakitkhebi, politica, energetica, economica, kiber tavdasmebi da kiber usaptkhoeba, es is ziritadi sakitkhebia, razets akhla amtsutebshi sam svadasva panelze erdroulat mimdinareobs debatebi, chota khnis tsin sitqit gamovida ert-erti pirveli Eurokomisiis prezidenti Ursula von der Leyenma tavisi gamosula misalmebit daiqo is miesalma kveqnis khamzvanelobas garda amisa Latvis premier
პრემიერ-მინისტრს და ასევე თავის სიტყვაში აღნიშნა, რომ დარბაში არის წარმოდგენილი საქართველოს პრემიერ-მინისტრიც. Ursula von der Leyenის ძირითადი აქცენტი იყო უკრაინაზე. პრეზიდენტმა აღნიშნა, რომ მიუხედავად ომისა და ყოველდღიური დაბომბვებისა, უკრაინის მოსახლეობამ გააკეთა თავისი არჩევანი. Მათ იციან, როგორი ქვეყანა სურთდა ახლა აი ამ თულ გზაზე Ursula von der Leyenის განცხადებით საჭიროა, რომ მთელი მსოფლიო გვერდზე დაუდგეს უკრაინას. Მან კიდევ ერთხელ აღნიშნა და ისაუბრა პლატფორმაზე, რომელზეც არაერთხელ გაუკეთებია აქცენტი და მოუწოდა ყველა ქვეყნებს, რომ სწორედ აი ამ ფინანსური დახმარება აი ამ პლატფორმის მეშვეობით მოაბილიზონ და რაც შეიძლება მეტი დახმარება ქონდეს უკრაინას, იმიტომ რომ ომის შემდეგ მოხდეს სწრაფად ქვეყნის აღდგენა. ასევე სიტყვით გამოვიდა სლოვაკეთის პრეზიდენტი, რომელმაც თქვა, რომ 2008 წელს რუსულ აგრესიის დროს და ასევე 2014 წელსაც ევროკავშირმა, ევროპის რეგიონმა სათანადო ყურადღება და აქცენტები არ გააკეთა ამ აგრესიასთან დაკავშირებით. აქ გვეგონათ, რომ ეს იყო ცალკეული ესეთი მომენტები და როგორც პრეზიდენტმა აღნიშნა, არ უყურებდა როგორც ერთ სურათში ძირითად გამოწვევებს, რაც მისი თქმით იყო ძალიან დიდი შეცდომა. Დიდი მადლობა პირველ რიგში ქალბატონ ჩაკუტოვას. ხედავ პრემიერ-მინისტრ კარინიშს. Რას სასიამოვნოა თქვენი დანახვა და მე აქ ხედავ საქართველოს პრემიერ-მინისტრსაც, რომელიც ასევე გვესწრება. Მინდა მადლობა გადაუხადოს სლოვაკეთს გამორჩეული დიცულოვნებისთვის. სლოვაკეთმა 700,000 დევნილი მიიღო. თქვენ მათ გაუღეთ გულები და გონება. ისტორია არასოდეს დაივიწყებს თქვენს ამ საქციელს. Ფიქრობ, უკრაინული სიმტკიცე მთელი მსოფლიოსთვის ინსპირაციის მიმცემია. Მინდა ყველა უკრაინელმა იცოდეს, რომ ევროკავშირი მათ მხარეს დგას. Ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ, რაც შეგვიძლია. Პირველ რიგში მათ უნდა დაбеხმაროთ ამ ომის დაძლევაში. Მეორე, მათ სჭირდებათ ფინანსური დახმარება და მესამე, ჩვენ ევროკავშირისკენ მიმავალ გზაზე მათ გვერდით უნდა ვიყოთ. Უკრაინელებმა ომი უნდა მოიგონ და პუტინი უნდა მიხვდეს, რომ მისთვის ეს სასტიკი სტრატეგიული მარცხია. Ნათელი უნდა იყოს, რომ სუვერენული ქვეყნის დაპყრობა აგრესორს ძვირი დაუჯდება. Ჩვენ ყველანი ვდგავართ უკრაინის გვერდით. Ჩვენ ჩახსენით რუსული ბანკების სვიფტიდან. Ჩვენ ვიცილებთ თავიდან რუსეთზე დამოკიდებულებას. ეს მტკივნეული დარტყმაა რუსული ეკონომიკისთვის, რომელიც არც ისეთი თანამედროვე და მრავალფეროვანია. Თუ გვინდა კრემლს დავარტყათ და გამოფიტოთ, მაშინ მათზე დამოკიდებულება უნდა დავასრულოთ. უკრაინაში რუსეთის შეჭრის გამო ჩემ თავს მეკითხები, როგორ უნდა ხდებოდეს ეს 21 საუკუნეში. Როგორ ჩამოიშალა ევროპის უსაფრთხოების არქიტექტურა? საფრთხე შესახებ სიგნალები 24 თებერვლამდე მივიღეთ, მაგრამ ჩვენ ეს ვერ გავიგეთ. მაგალითად, 2008 წელი საქართველოში და 2014 წელი უკრაინაში. ჩვენ ეს ყველაფერი ერთმანეთთან დაუკავშირებელ ეპიზოდებად დავინახეთ და არა დიდ გამოწვევად. ეს იყო შეცდომა. ისტორია გვასწავლის, რომ თუ აგრესორი შეზღირებულებებს ეწინააღმდეგება, ტერიტორიის დათმობა მას არ შეაჩერებს. სლოვაკებს და ჩეხებს ამ მხრივ ჩვენი გამოცდილება გვაქვს. დაახლოებით საათნახევარში კი გაიმართება დისკუსია, სადაც საუბარი იქნება ენერგეტიკაზე, კონკრეტულად კი იმ გამოწვევებზე, რაც რუსეთიდან არის. სწორედ ამ თემასთან დაკავშირებით და ამ პანელში მონაწილეობას მიიღებს საქართველოს ეკონომიკის მინისტრი ლევან დავითაშვილი. მადლობა, თამარ ნუცუბიძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში ბრატისლავიდან. Globsec-ის ფორუმის ფარგლებში ირაკლი ღარიბაშვილის სიტყვით გამოვა პანელურ დისკუსიაზე მსჯელობის მთავარი თემა აღმოსავლეთ სამეზობლოში მოკავშირეებთან პარტნიორობის განმტკიცება. სლოვაკეთში საქართველოს ელჩის რევაზ ბეშიძის განცხადებით, წლევანდელ გლობალური უსაფრთხოების ფორუმს საქართველოდან წარმომადგენლობითი დელეგაცია ესწრება. დიპლომატის თქმით, მნიშვნელოვანია ფორუმში მონაწილეობა, ვინაიდან გლობსეკი უსაფრთხოების საკითხებზე ერთ-ერთი ყველაზე ავტორიტეტური პლატფორმაა. ქართული დელეგაციის ერთ-ერთი წევრი, თავდაცვის მინისტრის მოადგილეც არის, ლელა ჩიქოვანის განცხადებით ის სლოვაკ კოლეგასთან გააფორმებს მემორანდუმს, რომელიც თავდაცვის სფეროში თანამშრომლობას გულისხმობს. Cels Globsec-ის ფოკუსი იქნება უკრაინაში რუსეთის აგრესიის საკითხებზე, შესაბამისად ევროპაში უსაფრთხოების გამოწვევებზე. საქართველოს პრემიერ-მინისტრი მიიღებს მონაწილეობას ევროკავშირის სამეზობლოს პანელზე, რომელიც
მიძღვნილია იმ განვითარებებზე, რომელიც აქვს ჩვენ ევროკავშირის უშუალო სამეზობლოში. Primul lucru, la cum do la Varghia, Sakartveloze, Moldova se dă Ucraina ze. Panelul și asemenea, Munacile Ubas, Mihebs, online chat with Moldovis prezidenti, Kalbatoni Maia Sandu, Zita Caubari, Șeheba, Eurocap Șirși, ce ai nicio ecnobit perspectivă. Sakartvelos, Tavdat Sa Ministro, Iservel Rugur, Sakartvelos Mtavroba, Aris Ganuho Pelinazul, Soplio, Usap Tchoebis, ჩვენ ვკიცეთ გვაქვს გადაწყვეტილი ევროკავშირსა და ნატოში ინტეგრაცია, შესაბამისად ძირითადი გზავნილი არის ის, რომ საქართველო ეკუთვნოდა და ეკუთვნის ევროპულ ცივილიზებულ დემოკრატიულ ოჯახს და ჩვენი აუცილებელი მოვალეობა, ისევე როგორც პასუხისგებლობა ერთობლივი ევროკავშირისა და ნატოს წევრ ქვეყნებთან არის სამომავლოდ მშვიდობის უზრუნველყოფა და თავდაცვის შესაძლებლობების ისე განვითარება, რომ საქართველომ დაიცვას ქვეყანა მომხდური მტრისგან და გააძლიეროს თავდაცვის ძალები და მიაღწიოს თავსებადობას ნატოს წევრებთან. Ce rătcoam da pălăni visa obrăt, im auzileblobaze, răt dacă au șirebuli a săcăpilor sus candidatis statusis mince băstan, da tu rătom vim să xurăb ce namas, da orchim șef odrepsat gama uichenep timisat visrom, ide vertchel miu cu tu xardă ce ră, xardam ce ricoat ne bizgan rom le vici sărat beu niare ne vrocam șirși, cum să vici rom arian skepticos cu tu ne bizda, albat matse sunda gawa că tot concentrire barom mat zarom mat gelim să ceufte da uchnat, tu ram de nădum nișnolovania es statusis miniceba. Dres dar om ez araris tehnikuri sakitxi mkholod da mkholod vina kriteriums asrulebs, aramed ez aris zalyan seriozuli geopolitikuri gzavnili, aramkholod chveni sazogadoebistvis, sakartvelos sazogadoebis, an tundats Moldovis da Ukrainis sazogadoebistvis, aramed aseve Rusets khelisuflebistvisats. Bratislavaში globaluri usaptxoebis forumis ert-erti pirveli gamomsvleli iqo Ukrainis prezidenti Volodymyr Zelenskim im globalur saptxebze isaubra, romelsats Ruseti khmnis. Რუსეთი იწვევს გლობალურ საკვების კრიზისს, ეს კატასტროფულად გაზრდის ფასებს. Რატომ ყავს ჩვენი კონტინენტი მზევლად ერთ ქვეყანას, რუსეთს, უფრო კონკრეტულად კი ვლადიმერ პუტინს? ეს უზარმაზარი გამოწვევაა, რომელსაც უნდა უპასუხოთ. რუსეთი საბოტაჟს ცდილობს, ცდილობს სხვა ადამიანების იდენტობა წაშალოს. უკრაინა სურს ევროკავშირის სრულფასოვანი წევრი გახდეს. ევროპა პრინციპულად უნდა მოიქცეს და მხარი დაუჭიროს უკრაინის სურვილს. ასეთ კრიტიკულ დროს იარაღის მიწოდება უნდა გაიზარდოს. ბრძოლის ველზე წყდება თუ ვინ გაიმარჯვებს. ამ ბრძოლის ველზე, როცა უკრაინა გაიმარჯვებს, ამით ევროპა გაიმარჯვებს. სანქციების დაწესებით ევროპა რუსეთს კი არ აზიანებს, არამედ რუსეთისგან დამოუკიდებელი ხდება. ახლა ზუსტი დროა, დრო, როცა უკრაინელები სიცოცხლეს კარგავენ. სანამ ევროპასა და რუსეთს შორის კავშირი იქნება, ყოველთვის შეძლებს რუსეთი ევროპის ტოკის დაჭერას. თუ რუსეთი იფიქრებს, რომ ევროპამ უკრაინა გვერდზე გაწია კანდიდატის სტატუსზე, უარის თქმით, მაშინ ეს მათ ჩვენს კონტინენტზე ყველაზე დიდი კრიზისის გამოწვევის შესაძლებლობას მისცემს. ჩვენ ყველა გამოწვევას პასუხი უნდა გავცეთ, რაც რუსეთმა გამოიწვია, იქნება ეს სამხედრო ეკონომიკური საკვების თუ მიგრაციის. ნებისმიერი დაყოფა ევროპაში არის რუსეთისთვის მიცემული საშუალება თავისი პოლიტიკა განაგრძოს. ჩვენ აუცილებლად გავიმარჯვეთ და დავამარცხებთ ტირანიას. Brüsselში ვიზიტით იმყოფება საგარეო საქმეთა მინისტრი ილია დარჩიაშვილი, ევროკომისრებთან შეხვედრებს განაგრძობს. დღეს დიპლომატმა შეხვედრა გამართა ევროკომისართან ბიუჯეტისა და ადმინისტრაციის საკითხებში იოჰანეს ჰანთან, ასევე ესაუბრა ევროკომისარ სოფლის მეურნეობის საკითხებში. ოფიციალურ ინფორმაციით შეხვედრაზე დადებითად შეფასდა საქართველოს და ევროკავშირის შორის არსებული თანამშრომლობა, საქართველოს მიერ გაკეთებული განაცხადი და შემდგომი ნაბიჯები. Ნამდვილად სიმართლის დროა ევროკავშირისათვის და მისი საერთაშორისო აქტორობის სანდოობისა და ლეგიტიმაციისთვის, აცხადებს საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე. შალვა პაპუაშვილი ტვიტერზე ევროპარლამენტის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის თავმჯდომარეს დევიდ მაკალისტერს პასუხობს, რომელმაც განაცხადა, რომ იმ დროს, როდესაც მთელი რეგიონის უსაფრთხოება სასწორზეა საქართველოს, მოლდოვისა და უკრაინისათვის, კანდიდატის სტატუსის მინიჭება მნიშვნელოვანი პოლიტიკური სიგნალია. ამ სტრატეგიულ მომენტში ევროკავშირმა უნდა აჩვენოს თავისი გრძელვადიანი ინტერესი რეგიონის მიმართ საქართველოს, მოლდოვასა და უკრაინისათვის კანდიდატის სტატუსის მინიჭებით, წერს შალვა პაპუაშვილი. პარლამენტის თავმჯდომარე ამ ტექსტით დევიდ მაკალისტერის ტვიტს აზიარებს.
საქართველო უნდა გახდეს ევროკავშირის წევრობის კანდიდატი. Ამ სათაურით ვრცელ სტატიას გამოცემა ევროაქტივი აქვეყნებს. Პუბლიკაციის ავტორები პარლამენტის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის თავმჯდომარე ნიკოლო სამხარაძე და მისი მოადგილე გიორგი ხელაშვილი არიან. Სტატიაში ნათქვამია, რომ საქართველოს მიერ ევროკავშირთან ასოცირების შეთანხმების ასევე ღრმა და ყოვლისმომცველი თავისუფალი ვაჭრობის ცირცის ეკონომიკური ნაწილების განხორციელება შთამბეჭდავად შეასრულა ამ ხრივ მანაჯობა არა მხოლოდ უკრაინას და მოლდოვას, არამედ დასავლეთ ბალკანეთის ზოგიერთ კანდიდატ სახელმწიფოს. Საქართველომ ძირითადად აღმოფხვრა საერთო კორუფცია მეტად წარმატებულად, ვიდრე ევროკავშირის რამდენიმე წევრმა ქვეყანამ, წერენ ავტორები პუბლიკაციაში. Ცოტა ხნის წინ დაიწყო ბიზნესმენ გალიბ ოზთურქის სასამართლოს ხდომა. ბათუმში ფინანსურ დანაშაულთან ერთად ათობით მსხვილი კომპანიის მფლობელს ახალი ბრალდებაც წაუყენეს. Ეს არ დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალების უკანონო შეძენა შენახვა. Კამეძების ინფორმაციით, ოზთურქის ბინაში ჩატარებული ჩხრეკის შედეგად 7 გრამი კოკაინი ამოიღეს. Პროკურატურა პატიმრობას ითხოვს. Lașa Veliadze გვიერთდება დეტალებით. Ახლა ბათუმიდან Lașa რა კომენტარები გაკეთდა სხდომის დაწყებამდე და ხომ არ მიუღიათ უკვე გადაწყვეტილება. De aici ora de agnișne de ahlobit, oții, oții, tahuti, tuti, arat, ucui, batumis, sakala, cu sasamartloși, o samartle, cote, cilaia, mscelov, șeu, pardos, tuara, turk, businessmen, sakueti, gonistiebit, sahit, cinasari, patim, roba, gergerobit, kadat, cueti, leba, armi, ugiat, sasamartlo procese, pralde, bism, hare, irc, mune, barom, imdenadim, zimia, danașa, ulișe, sadzloa, arsebobde, saptche, turki, businessmenis, an, mimalvis, an, motmeb, zezemok, medevis, amdenad, am motivit, it, house, mis, cinasar, პატიმრობაში დატოვებას რაც შეეხება დაცვის მხარეს, ისინი აცხადებენ, რომ სრულიად აბსურდულია ის ბრალდება, რომელზეც არის საუბარი. დაცვის მხარე ასევე ირწმუნება, რომ მათ აქვთ მტკიცებულება იმის შესახებ, რომ ნარკოტიკული ნივთიერება 7 გრამზე მეტი კოკაინის მარილი არ ამოუღიათ გალიბ ოზთურქის აპარტამენტიდან, ის მისი აპარტამენტის მიმდებარე გარე პერიმეტრიდან იქნა ამოღებული და აცხადებენ, რომ ამას სასამართლო პროცესზე დაამტკიცებენ. Აქვე გეტყვით, რომ სასამართლოსთან შეკრებილია მოქალაქეები, ესენი არიან კომპანია Metro Holdingის წარმომადგენლები და უშუალოდ თურქი ბიზნესმენის გალიბ ოზთურქის მხარდამჭერები. Ის ბრალდება, რასაც დღეს მას უყენებენ, ეს არის აბსურდი. Ნუ გაუსწრებთ მოვლენებს, ნუ დავაბრალებთ ადამიანებს, რაღაცებს დაუზუსტებლად და მოხდეს ამ ყველაფრის სწორი სამართლებრივი ჩარჩოებში ჩასმა. Მალე ყველაფერს სიმართლეს აიღდება ფარდა. ის არ აღიარებს წარდგენილ ბრალს, არ ეთანხმება, ასევე დაცვის მხარეც არ ეთანხმებით, ვინაიდან მიგვაჩნიან, რომ არის უსაფუძვლო, დაუსაბუთებელი, არარეალური ბრალდები. ჩვენ გვაგვაჩნია მტკიცებულებები, რომ ის არ არის აღმოჩენილი მის საძინებელ ოთახში, მის სამუშაო ოთახში, ის არის უფრო მოშორებით. Ამ პერიოდში, როგორც ჩვენთვის ცნობილია, ბატონი გალიბი არ იმყოფებოდა შემთხვევის ადგილზე და მიგვაჩნია, რომ ჩვენს მიერ წარმოდგენილი მტკიცებულებების საფუძველზე სასამართლო მიიღებს ადეკვატურად შედარებით სამართლიან და უმანურ გადაწყვეტილებას. Galiba ოზთურქი ორი დღის წინ საკუთარ საცხოვრებელ აპარტამენტში აიყვანეს. Სპეცოპერაცია დაახლოებით 8 საათის განმავლობაში გრძელდებოდა. Მას მართლმსაჯულება 263 მუხლის მე-6 ნაწილით ედავება, რაც ნარკოტიკული ნივთიერებების უკანონო შეძენა შენახვას გულისხმობს იმ შემთხვევაში, თუ თურქ ბიზნესმენს ბრალი დაუმტკიცდა მას 8-დან 20 წლამდე თავისუფლების აღკვეთა ემუქრება. Მადლობა, ლაშა ველიაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში ბათუმიდან. Tanatolis Mkhlelobis mtsdelobisatvis dakavebul Mozarts ortviani tsenosari patimroba shepharda mosamartlen prokuroris shuomdgomloba da akmaqopla advokati isav atskhadebs rom misi datsvis mqopi udanashauloa. Tsxdama dakhuruli iqo vinaidan braldebuli arasrulzlovania. Chkhubis skolis mosstavleb shoris izashi paraskevs mokhta mdzime daiqra 19 klasele biche. Natiam Ghebreshvili ashukeb sasamartlo ganxilvas da misgan movismend gasachurebs tuara datsvis mkhare tsinastari patimrobis gadatsqvatelabas. Arasrulzlovnis mimart akveti ghonisdziebas patimrobis gamoqenebas advokati saapelatsio sasamartloshi gaasachirobs interesebis damtsoli ambobs rom misi datsvis khvesh mqopi aris udanashaulo da is mtkitsebulebebi romlis saphudzozat samartal damtsoleba mozardi daakaves aris arasakmarisi rats shekheba braldebas mat sakpirispiro argumentebi ak prokurori ambobs rom sakmeshi devs rogorc motsmeebis chvenebebi aseve sva damatebit imqari mtkitsebulebebi chven mkitkhet aseve sagamodzebo uzqeba shesadzlo tu ra sagamodzebo mokmedebebis dros gamoikotos sva pirebis pasukh
ხალხის მგებლობის საკითხი, რაზეც ბრალდება მგვიპასუხა, რომ არ არის გამორიცხული, რომ ეს საკითხიც დღის წესრიგში დადგეს. Ბრალდების ხარის პოზიციიდან გამომდინარე, სასამართლომ ჩათვალა, რომ არსებობდა შემდგომში, როგორც მის მიმალვის, ასევე მტკიცებულებთა განადგურებისა და ახალდანაშაული ჩადენის საფრთხეები. რაც შეეხება უშუალოდ თქვენ კითხვას, რა თქმა უნდა, ამ მიმართულებით საქმეზე გამოძიება გრძელდება. Როგორც თავადაც აღნიშნეთ, საქმეში და ინციდენტში ზოგადად მონაწილეობდა ათეულობით არასრულწლოვანი და თუკი შემდგომში გამოიკვეთება რაიმე ფაქტობრივი გარემოება იმის დასადასტურებლად, რომ რომელმე მათგანმა რაიმე ფორმით გარკვეული წვლილი შეიტანა დანაშაული ჩადენაში, დახმარების ან თანამონაწილეობის სხვა ფორმით, ასევე შემდგომში მათი მხრიდან ადგილი ჰქონდა დაფარვას ან დანაშაული შეუწყობინებლობა. Am cutit să am să reagirea. Mulțumesc pentru ჩვენება, რომელიც იქნება დამაჯერებელი და რომლის საფუძველზე და შესაძლებელი იქნებოდა ბრალის აღენება ამ ბავშვებს. Ასეთი მოწმის ჩვენებები არ არსებობს. Წინააღმდეგობრივი გარემოებები და ის გარემოებები, რომლებიც სწორი მიმართულებით წაიყვანდა გამოძიებას, არ არის შემოწმებული სრულად და არ არის ჩატარებული საჭირო საგამოძიებო მოქმედებები. ბავშვი, ვისაც ჩხუბის დროს ჰქონდა დანა, ამბობს ეგეთ რაღაცას, რომ მას თითქოს და აჯიბიდან ამოუვარდა ეს დანა თითქოს და ამის მერე ვითარდება დაკავებული ბავშვის საწინააღმდეგოდ ვერსია. მეათე კლასელი სამართალდამცველებმა ფაქტიდან რამდენიმე საათში დააკავეს, მის წინააღმდეგ გამოძიება პირველივე დღიდან დაიწყო არასრულწლოვნის მიმართ ჩადენილი განზრახ მკვლელობის მცდელობის ფაქტზე. ეს ნათია მხებრიშვილი იყო. 11 წლის მოზარდის გაუპატიურების მცდელობაში ბრალდებულს პატიმრობა შეეფარდა, გადაწყვეტილება გორის რაიონულმა სასამართლომ მიიღო. დაცვის მხარე 10000 ლარიანი გირაოთი გათავისუფლებას ითხოვდა. თავად დაკავებულმა კი სხდომაზე ყველა ბრალდება უარყო და თქვა, რომ ბავშვმა ამბავი მოიგონა. განსხვავებულია გამოძიების ვერსია. შემთხვევა ერთ-ერთ სოფელში მოხდა. 11 წლის ბიჭმა დედას რამდენიმე დღის წინ უამბო, რომ მასზე 1 წლის წინ 60 წლის თანასოფლელმა იძალა და ქალი მალევე დაუკავშირდა პოლიციას და მამაკაცი დააკავეს. Შეუყვარდა პატიმრობა, რომელსაც რა თქმა უნდა ჩვენ დავასაჩივრებთ საპილოტ სასამართლოში. Საგ უნდა გამოიყო საქმე დაზარალებულის მამის მხრიდან, მამის მიმართ უფრო სწორად, რომელმაც ფიზიკურად იძალა და ჩემ დაცვის ხობზე. რაც შემდეგ რაც გახდა ცნობილი, რა თქმა უნდა, რა გახდა ცნობილი, თუმცა კიდევ ერთ ხელობამ ჩემ დაცვის ხობი თავს არ ცნობ დამნაშავედ. არ ვიცით ბავშვმა რატო გადაწყვიტა ასეთი პოზიციის და ასეთი ფაქტის გამხელა. შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ ჩატარებული გამოძიების საფუძველზე დაკავებული იქნა 31 მაის მუჯუ, რომელსაც ბრალად ედება არასრულწლოვნის მიმართ მისი ასაკის ფუნქციების გამოყენებით გაუპატიურებელი მცდელობა. მივმართეთ გორის რაიონულ სასამართლოს მოცემულ შემთხვევაში პეტრონიძეების სახით პატიმრობის გამოყენების მოთხოვნით და წარდგენილ მტკიცებულების საფუძველზე დაკმაყოფილებით და ბრალდებულს შეეფარდა პეტრონიძეების სახით პატიმრობა. რა თქმა უნდა, არის მტკიცებულები და აღნიშნული მტკიცებულების საფუძველზე მიიღო სასამართლომ ის გადაწყვეტილება, რაც არის წარმოთქმული. კაკულების ადვოკატი გამორიცხავს, რომ კურიერის მიერ ექსკლუზიურად გავრცელებულ კადრებში მისი დაცვის ქვეშ ყოფები არიან. მასალა აღწერს, სავარაუდოდ, როგორ გადაადგილდებიან ძმები მზიურის პარკში. მათ ჩაფხუტები უკეთიათ. ადვოკატი ბრალდებულებს დღეს ციხეში შეხვდა. ჩვენს მიერ გავრცელებული კადრები გადაღებულია 27 მაის, მაშინ, როდესაც არაყიშვილის ქუჩაზე თავდასხმა მოხდა. ძმები კაკულები არც ერთ წარდგენილ ბრალდებას არ აღიარებენ. გამოძიება მათ არაყიშვილის ქუჩაზე მოხდა შეერაღებულ თავდასხმას და იარაღის უკანონო შენახვას შეძენას ედავება, თუმცა არ არის გამორიცხული. Data და გუგა კაკულები ნიკო კვარაცხელიას მკვლელობის საქმეშიც ფიგურირებდნენ. გამოძიება ვარაუდობს, რომ ბრალდებულებმა საქართველოს საზღვარი არ ლეგალურად 1 წლის წინ გადმოკვეთეს. მათ ამ ვიდეო კადრების ხელის საშუალება არ ქონია. Რომ თქონოდაც იმასთან გითხრათ, რაიმე განსხვავებულ რეაქციას მე პირადად არ მოველოდები, ვინაიდან გავრცელებული მოსაზრება, რომ თითქოს კაკულიები არიან, მე სრულ აბსურდად მიმაჩნია. შეუძლებელია ჩაფუტი ადამიანში ფალის ჭრილით ამოიცნო თუ ვინ არის. ეს არის ალბათ კონკრეტული ადამიანის პირად ინდივიდუალური მოსაზრება, რომელზეც მე ფიქრობ, რომ რეალობისგან საკმაოდ შორს დგას. დაკავებული კაკულების მიერ საზღვრის უკანონო კვეთის საქმეზე კითხე შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილეს ის დღეს პარლამენტში იმყოფებოდა. ალექსანდრე დარახველიძის განცხადებით გამოძიების საგანია, როგორ და ზუსტად როდის მოახერხეს ძმებმა საქართველოში უკანონოდ შემოსვლა.
ისინი დაკავებულები მათ ბრალი აქვს დაყენებული როგორც პოლობის ძალების ასევე საზღვის უკანონო კვეთისა და იარაღის უკანონო შეძენა შენობის მოხლებით აღნიშნულ საქმეზე გრძელდება საგამოძიო მოქმედებები და ყველა ის გარემოება რაც დაკავშირებულია როგორც მათი მხრიდან საზღვის უკანონო კვეთასთან ასევე დანაშაულის ჩადენასთან მათ შორის პოლობის ძალების გამოკვლეული ქმედება საქმის პარტია სწორედ გამოძიების საგანია დაადგინოს როგორ გამოკვეთეს მათ საზღვარი ფაქტი არის ის რომ ეს ხალხი არის დაკავებული მათ ბრალი აქვს წაყენებული საზღვის უკანონო კვეთისთვის და მიმდინარეობს საგამოძიო მოქმედებები ამ კონკრეტულ საქმეში. საზღვრის უკანონო კვეთაზე მიხეილ სააკაშვილის სასამართლო პროცესი ისევ გადაიდოს, ხდომაზე ბრალდებული არ მიუყვანიათ. ექსპრეზიდენტის ადვოკატებმა მოსამართლე ნინო ჩახნაშვილს განუცხადეს, რომ მიხეილ სააკაშვილს სასამართლო პროცესზე დასწრება სურს, მაგრამ ამას ჯანმრთელობის მდგომარეობის გამო ვერ ახერხებს. ამის შემდეგ მოსამართლე მხარეებს გასვლითი ხდომის გამართვას შესთავაზა, რაზეც ადვოკატმა დიმიტრი საძაგლიშვილმა თქვა, რომ სააკაშვილის ხდომაზე დასწრებას ჯერჯერობით ადგილზეც ვერ შეძლებს. გასვლითი ხდომის ჩატარების შეთავაზებას დაეთანხმნენ საქმის პროკურორები. განხილვა საზღვრის უკანონო კვეთის საქმეზე 9 ივნისს გაგრძელდება. მიხეილ სააკაშვილთან დაკავშირებით ცენტრი ემპათიას ექსპერტების დასკვნა სავარაუდოდ ერთ კვირაში გახდება ცნობილი. სპეციალისტები ვივამედში დღესაც მივიდნენ. კლინიკაში ყოფილი პრეზიდენტის დედა გიული ალასანიაც იმყოფებოდა. გრძელდება სამედიცინო შემოწმება და შესაბამისად ასევე გვაინტერესებს გარკვეული სამედიცინო დოკუმენტაცია, რომელსაც აუცილებლად გამოვითხოვთ დამატებით. Და შემდგომში დავგეგმოთ მომდევნო ვიზიტი. Ამ კლინიკაში კურნალობა ვერ წარმომიდგენია, მე მგონი თვითონაც კლინიკის სპეციალისტები ამას ალბათ გააცნობიერებენ, თუ ისინი იქნებიან მიუკერძოებელი და ობიექტური, თვითონ უნდა მივიდნენ ამ დასკვნამდე. სერიოზულად ავათ არის. ძალიან. ჩაი დამალევინა. რამდენიმე ანეკდოტი მოუყევი. მე მგონი სასწრაფოს სასაყვანია. ანუ თუ ქართველებმა ეს ცოდვა ჩვენ თავზე დავიდეთ, მე რაც მოხდება. გვიან იქნება. დედაშვილს ვერ აიყოს. მე ვარი გამიჩნდა უკვე იმედი, რაღაც უფრო თითქოს დაიწყო მოძრაობა. ვერ იღებდა საკუთარ ეს გრძელდება, ეს მდგომარეობა, იმიტომ რომ მე რა არ შევთავაზე ხანა ეს ამ ფორმით, იმ ფორმით რო იქნება ეს მოგეწონოს იქ ამაღაზე არც უნდა საერთოდ დალაპარაკებაც არ უნდა. Da, სხვამთრივ ნუ აი ეს იმის გამო რომ ეს ყველაფერი უკეთებს გადასმოებ და თან იმედი გაუჩნდა რაღაცა თითქოს მოფერიანდა კიდევაც. Ყოფილი პრეზიდენტის შესახებ მორიგი კომენტარები გაკეთდა მართულ გუნდში. ქართულ ოცნებაში აცხადება, რომ მიხეილ სააკაშვილის სრულფასოვანი მკურნალობა საქართველოში შესაძლებელია და მისი საზღვარგარეთ გადაყვანის საჭიროება დღის წესრიგში არ დგას. ყოველდღე ერთი და იგივე, მთელი ამ ხნის განმავლობაში, რომ შავ შოკოლადს მიირთმევს, ბანანს მიირთმევს თუ არ ვიცი, ჩაქაფულთან აქვს განზიდვა, ამით ქართული საზოგადოება ფიქრობ, რომ დაიღალა. ყოველგვარი მცდელობა, რომ რაიმე ფორმით, როგორმე არაჟინებთან შემოპარული კრიმინალი სააკაშვილი ქვეყნიდან გააპარონ და გაიყვანონ. ბუნებრივია ეს მცდელობა იქნება ფუჭად ჩავლენილი. როგორიც არ უნდა იყოს და ვისი დასკვნას არ უნდა იყოს, ქვეყანაში არსებობს კანონმდებლობა. სააკაშვილს მოუწევს შეგუება, რომ ქართული მართსაჯულება აღსრულდა მის თავზე. რაც მალე მოუწევთ ამასთან შეგუება და თვალის გასწორება, უფრო უკეთესი იქნება პირადად მისთვის და ოჯახის წევრებისთვის. თბილისი პრაიდის მიერ დაანონსებული ღონისძიებების მონაწილეების დაცვის პირობა ზდებს პოლიცია. შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილემ დღეს დასმული კითხვის პასუხად თქვა, რომ სამართალდამცველები ყველა ძალადობრივ ქმედებას აღკვეთენ, თუ კი ასეთი იქნება. თბილისი პრაიდი წელს ღირსების მარშს არ ჩაატარებს და გაიმართება მხოლოდ პრაიდ კვირეული, ეს არ მოიცავს ღონისძიებებს საჯარო სივრცეში. თბილისი პრაიდის გავრცელებულ განცხადებას გამოეხმაურა ალტ-ინფოც და ფესტივალის ჩაშლისათვის აქცია დაანონსა. შინაგან საქმეთა სამინისტრო ნებისმიერ ძალადობრივ ქმედებას, თუ კი იქნება ეს ასეთი, მის აღკვეთას მოახდეს კანონით დადგენილი წესი. შესაბამისად, ჩვენ დავიცავთ ყველა იმ პირის უფლებას, ვისაც აქვს კანონით გარანტირებული შეკრების და გამოხატვის თავისუფლება, რაც შეეხება ამ კონკრეტულ ღონისძიებებს, გვაქვს ჩვენ ამ აღნიშნული შესახებ ინფორმაცია და შინაგან საქმეთა სამინისტრო მიიღებს ყველა იმ ზომას, რაც კანონით არის განსაზღვრული.
Omis 99-ე დღეა დაიბომბა უკრაინის დასავლეთ რეგიონები ოკუპატებმა იერიში. კარპატებში რკინიგზაზე მიიტანეს დაშავდა ორი ადამიანი. Სარაკეტო დარტყმა მოხდა ლვოვის ოლქზე, დაშავდა ხუთი მოქალაქე. Შეტევა გრძელდება სხვა ნაწილშიც. Ძლიერი აფეთქება მოხდა ბერდიანსკში, პორტთან ახლოს. Დაშავებულების შესახებ ინფორმაცია არ გავრცელებულა. Რუსებმა იერიში მიიტანეს ჩერნიგოვის რეგიონის სასაზღვრო დასახლებებზეც, სადაც 22 აფეთქება დაფიქსირდა. Დაღუპულების შესახებ ინფორმაცია ამ შემთხვევაშიც არ ვრცელდება. Ხარკოვის რეგიონში დაბომბვის შედეგად ბოლო 24 საათის განმავლობაში დაიღუპა ერთი და დაშავდა 10-მდე ადამიანი. Irlandia, Ucraina și Rusia თქმედებებს genocidul უწოდებს. Senatul შესაბამისი rezoluția უკვე მიიღო. Am შესახებ ინფორმაციას Irlandiei Parlamentul ზედა პალატის სპიკერი Mark Daly Twitter-ის გვერდზე აღწელებს. Documentul cine atacă merom Rusia s-a mhedrobis mokmedebebi pasuhobs genocidis kriteriumebs, romelits dadgenelia Gairos konventsiit. Rezoluciaši asave vkitkhulobt rom Rusetis Federatsiis politikur khamzvanelobas unda daekes ros pasuhizmgebloba Ukrainashi chadeneli danashaulisatvis. Senatma moutsoda kveqnebs mteli msoplios mashtabit. Sheinar Chunun da gazlieron sancțiile Kremlin se înaintează. Statele bisericile din Ucraina smiază de smeti iarăși. Axel Sabhadro pachetând dacă am șerbit Joe Biden mai sâmbătă. Dacmara bizdamt că cea Congresul șehmata umbrăul sâmbătă urpartele îmi xardă cerit moxta. Ucraina s-a dus gând cu tunel iarăși să xali pachete are zust adis rat smat șirde bat. Amisă să găbse xam tipom divan ma NATO's generalurm divan tam briefing se gând să xada Blinken smit. Ucraina's conflict ma NATO's irtiană ba upro gazliera rasat Ruseti arelota. It's Russia that is attacking Ukraine. Ruseti ეხმის თავს უკრაინას და არაპირიქით. Უბრალოდ რომ თქვათ, რუსეთისთვის ესკალაციის თავიდან აცილების გზა აგრესია და ომის შეწყვეტოს. Ეს მთლიანად მის ხელშია. Რაც შეეხება უშუალოდ ამ შეიარაღებას, უკრაინელებმა დაგვარწმუნეს, რომ ამ სისტემას რუსეთის ტერიტორიაზე სამიზნეებისთვის არ გამოიყენებენ. Უკრაინას და შეერთებულ შტატებს შორის მტკიცენდობა, ისევე როგორც ჩვენს მოკავშირეებთან და პარტნიორებთან. Am agresiv drosat da manam deț prezident ma Biden mam capiut ganumarta prezident Putins tu ras mui mokmedeb da șerte bulistate bi rusetis mier agresiv gagzele bișem tkovași. Ucraina și Rusia își cer de săpăsucot. Șerte bulistate bise ușulul rol să strulebs. Mîndeșe va coșe șerte bulistate bie. Ucraina își gătește uli umnicnolovane si dachmare bistuș. Romelit scovul drău rătșul își vitare bas Ucraina își brzoli suelze. Mie salme bise amcădro dachmare bise paket. Romelit șase xebas prezident ma Biden ma gamuat schada. Șerte bulistate bise nam duli lidero bise dădasture ba. Reitinguli shows Prime House-ის მორიგ ეპიზოდს საპროტესტო აქცია მოხვა. Შეგრებილებმა მოითხოვეს ერთ-ერთი მონაწილის ლაშა მაზანაშვილის შოუში დაბრუნება, მან Prime House-ი შაბათს დატოვა. ნინი კუპრაძე გვერდდება ახლა დეტალებით პირდაპირ ეთერში. Deah Prime House-ის სახლთან სულ ცოტა ხნის წინ ხმაური იყო დააბრუნეთ მაზანა. Ამ შეძახილებით ლაშა მაზანაშვილის გულშემატკივრები შეიკრიბნენ და ისინი ლაშა მაზანაშვილის პროექტში დაბრუნებას მოითხოვდნენ. ისინი ფიქრობენ, რომ ლაშამ პროექტი უსამართლოდ დატოვა და პროექტის ავტორებს თხოვენ, რომ დაუშვან პრეცედენტი, რომ გაგდებული კონკურსანტი Prime House-ში კვლავ დააბრუნონ. Gândeam că dăbrunde, simțeam că chemăm să eruazelăm din. Dar acasă ne-ai dat cu samartrot, cu samartrot. Și acum te-ai metut urec audi, dar arce diu, dacă mă vii, cine? Dacă sau tomos, cum pas, cu dar o, cu ai nihma droi, te armii, reba, dacă se sunt analogii, dacă se sunt. Roza e saati, ori saati, dropul ne-i zis, că e mai zis, tu scurce, mă duc, reba, gagoi sa fa. Imitor, zaam, beuri, ada mie nu-i cau, fi sa timiți, mazana sa harci vede, ki da gurci vede. Este că da, bune mazana mi-ți aria, da, imi da uartro, cioani azrit, mazana mi-ți azrit, usamartrot gawarda, imitor, polazi samasle, ande cargi, ada mie nu-i cau, cioani azrit, ჩვენი მაყურებლის თვალ გადმოსახედიან რა და უსამართლოდ გავარდა და გვინდა რომ დაბრუნდეს რა. Ჩვენ ახლა Prime House-ში ვიმყოფებით, ვესაუბრეთ მონაწილეებს და მათი აზრი ორად არის გაყოფილი. ნაწილი ემხრობა ლაშა მაზანაშვილის გულშემატკივრების აზრს და თვლიან, რომ ლაშა მაზანაშვილი აუცილებლად უნდა დაბრუნდეს პროექტში. ნაწილი კი ამ აზრს არ ემხრობა და ისინი თვლიან, რომ მისი დაბრუნება პროექტში ეს იქნება Prime House-ის თამაშის წესების უხეში დარღვევა.
Radgan maqurebeli tsaris chartuli chven sxaurebashi, matats etkmit sitqva da dges es sitqva itqva hashtag daabrunet mazana da me ufikrob rom qualoferi xteba sxaurebashi da araris gamorotsxuli rom ai es tkhovnats da es damokidebulobats gaitvalis tsinon da mazana daabrundes. Ese gadaqvita jiurim da maqurebelma. Tu chven gvinda ro magelt ragats monatsileebis natsils unda ro mazana daabrundes, mashin kesots unda daabrundes, tatos unda daabrundes, sva tatos unda daabrundes da mashin tamashi da scot savitan. Dar tu liru arastoria mi tu metis maqurebeli romelis daiharja, qvelam ragatsa erti tetri mais daharja, tu liru arastori ikrema da arasamartliani. Mă și gâxsenem, trom gasul șabat, Prime House's Live, zahme bis uprecedent oraodeno bada pixirda, milion aș ciud metiata ze metizari șevida, a kena hola ze metihma. Gheorghi Nazghaidze mai e roda darcea proiecti, hme bit meoriat gilzen lașa mazana șuli gavida tumca, proiecti ziurista urebma, Royal Godwiniga darcines. SRS Kurieri 6 საათზე რეკლამის შემდეგ კვლავ პირდაპირ ეთერში ვართ. Სპეციალისტები ჯერ კიდევ სწავლობენ თუ რა გავრცელება შეიძლება ჰქონდეს მაიმუნის ყვავილს. თუმცა მედიკოსები აქვე აღნიშნავენ, რომ ნაკლებად სავარაუდოა პროცესი პანდემიაში გადაიზარდოს. რაც შეეხება საქართველოს, ამ ეტაპზე საფრთხე არ არსებობს, თუმცა სპეციალისტები უშვებენ, რომ შესაძლოა ერთეულის შემთხვევები გამოვლინდეს. ის მოქალაქეები კი, რომლებიც 1980 წლამდე არიან დაბადებულები და ყვავილის აცრა გაკეთებული აქვთ, რისკის წინაშე არ დგანან. ზოგადი სტატისტიკა კი ასეთია: 40-მდე ქვეყანაში 600-ზე მეტი შემთხვევა. Ეს არის ზუსტად თავარი კითხვა, რაზეც მიმდინარეობს ახლა კვლევები, თუ რა ფაქტორებმა შეუწყო ხელი არა ენდემურ კერაში ამ დაავადების გავრცელებას. ამჟამად ამაზე საუბარი, რა ტიპის გავრცელება იქნება ამ დაავადებას, ცოტა რთულია, მაგრამ როგორც ექსპერტები ასე ვთქვათ, ვარაუდობენ, ნაკლებად არის სავარაუდო, რომ მაიმუნის ყვავილმა მიიღოს პანდემიური ხასიათი. ერთეული შემთხვევები, რა თქმა უნდა, მოსალოდნელია, რომ ჩვენ ქვეყანაშიც ასე ვთქვათ კონდეს, მაგრამ ეს ნამდვილად არ არის პანიკის საფუძველი, იმიტომ რომ ქვეყანაში არსებობს გამონაკლისთ მიმდინარე დაავადების მართვის პროტოკოლი. 600-ზე მეტი შემთხვევაა ლაბორატორიულად დადასტურებული მსოფლიოს 43 ქვეყანაში, თუმცა მხოლოდ 3 ქვეყანა, სადაც შემთხვევების რაოდენობა 100-ს აღემატება, ეს არის დიდი ბრიტანეთი, ესპანეთი და პორტუგალია. Ძალიან ბევრ ქვეყანაში ერთეული შემთხვევებია დაფიქსირებული, ასე რომ ერთი თვის განმავლობაში 600-ზე მეტი შემთხვევა არ წარმოადგენს მაჩვენებელს იმისა, რომ ამ ვირუსს გააჩნია გავრცელების ისეთივე რესურსი, თუნდაც როგორც ჩვენთვის ახლა ყველასათვის კარგად ნაცნობ კორონავირუსი. Gurjanshi მოსავლის აღების პროცესს გაეცნო სოფლის მეურნეობის მინისტრი, ამასთან ოთარ შამუგიამ სამაციური მეურნეობა დაათვალიერა, რომელიც სოფელ ვაჩნაძეანში 2020 წელს მოაწყვეს. Ეს მეურნეობა სახელმწიფოს ფინანსური მხარდაჭერით ააშენეს და 350 000 ლარის ინვესტიცია განხორციელდა, აქედან შეღავათიანი აგროკრედიტი 300 000 ლარია. Ბოლო წლების განმავლობაში სახელმწიფოს მხარდაჭერის პროგრამების ფარგლებში დაფინანსდა ათეულობით მაცივარი, კონკრეტულად კახეთის რეგიონში აშენდა ახალი სამაციურო მეურნეობები, რომელმაც მნიშვნელოვნად შეცვალა რეალურად ატმის რეალიზაციის პროცესი და ჩვენ დღეს შეგვიძლია ვთქვათ, რომ ბოლო ორი წლის განმავლობაში 2.5-ჯერ გავზარდეთ ატმის ექსპორტი და სწორედ ამ პროექტების და ამ სამაციურო მეურნეობების შექმნით მოხერხდა ეს და წელსაც ასევე ველოდებით კარგ მოსავალს. შეღავათიანი აგროკრედიტის პროექტის ფარგლებში ამ საწარმო, რომელშიც ახლა ვიმყოფები და ეს არის სამაციური მეურნეობა, მოიპოვა სესხი 300 000 ლარის მოცულობით. ჯამში ინვესტიციამ შეადგინა ამ საწარმოს მშენებლობისთვის 350 000 ლარი და შედეგად ჩვენ მივიღეთ თანამედროვე ტიპის საწარმო, რომელიც აღჭურვილი არის იმ თანამედროვე ტიპის მანქანა-დანადგარებით, რომელიც აუცილებელი არის, რომ კარგი სტანდარტის დაცვით მოახდინონ საქართველოში წარმოებული სასოფლო-სამეურნეო პროდუქტის შენახვა და შემდგომ მათი რეალიზაცია. სამი წელი არ არის აგროსესხი ავიღეთ და დაგვეხმარა ძალიან რა სამაციურო მეურნეობის გაკეთებაში. ეგ რო არ ყოფილიყო, ვერ გავაკეთებდით რა, იმიტომ რომ ძალიან ძვირიждებოდა. აქა ამზადეთ ყველაფერს რა, ისე ძალიან წვალობდით. Თაწმინდის ფერდობზე ურბანული ტყის გაშენების პროგრამაში ბრიტანულ-ქართული სკოლა BGS-ი ჩაერთო, მოსწავლებმა 500-მდე ნერგი დარგეს. პროექტის ორგანიზატორები, ფონდ განვითარება და გარემოს წევრები სხვა სასწავლო დაწესებულებებსაც მოუწოდებენ იზრუნონ გარემოს გამწვანებაზე.
ჩვენი სკოლა PGS-ი ანუ ეხმარება და ცდილობს რომ მონაწილეობას იღებს ქალაქის გამწვანებაში და თბილისის გამწვანებაში ზოგადად და ანუ სკოლაში თვითონ ეს პროექტები ძალიან ხშირია და ამ ჯერზეც გამოვედი და რაღი ყველა ბედნიერები ვარ და ვცდილობთ რომ მონაწილეობა მივიღოთ ქალაქის გამწვანებაში. ეს არის საუკუნის პროექტი თითოეული თბილისელისთვის და მე ძალიან მოხარული ვარ რომ ამ პროექტში ვიღე მონაწილეობას როგორც PGS-ის მოსწავლე, რადგან სკოლაში ჩვენ გვასწავლიან რომ ბუნება არის მნიშვნელოვანი და ძალიან მოხარული ვარ რომ ესე კარგად ესე ორგანიზებულად გვესტუმრენ ჩვენი პატარა ანგელოზები და ეს გახდა როგორ გითხრათ რომ სტიმულის მიმცემი რომ შემდგომში სხვა ახალგაზრდობამ არა მარტო სკოლისამ არამედ სტუდენტობამაც მიიღოს მონაწილეობა. საქართველოს უსინათლოთა კავშირის ცენტრში მსოფლიო ჭადრაკის ლეგენდას ნონა გაფრინდაშვილს უმასპინძლეს მსოფლიოს ხუთგზის ჩემპიონმა. ცენტრის წევრებთან ჭადრაკი ითამაშა. ნონა გაფრინდაშვილის მსგავსად ღონისძებაზე იმყოფებოდნენ საერთაშორისო დიდოსტატები სალომე მელია და დავით ჯოჯუა, რომლებმაც უსინათლოთა ცენტრს აჩუქრათ გადასცეს პირველი ქართული საჭადრაკო სახელმძღვანელო ბრაილის შრიფტით. სპორტული ნაწილის დაწყებამდე გაიმართა კონცერტები. ამ ადამიანებს სურვილი აქვთ შემხვდნენ, ვითამაშონ და ამაზე როგორ თქვა უარი. ტურნირებში მითამაშია, სერიოზულ ტურნირებში, აქტიურ სპორტშიც რო ვიყავი მაშინ. და როგორ წესი 1-2 მოთამაშე იყო ხოლმე. აი მისი, იცი, სპეციალური დაფები აქვთ მაგათ. და თამაშობენ ასე რომ რაღაც გამოცდილება მაქვს. ჩვენ გვაქვს ისტორიული დღე უსინათლოთა კულტურის განათლებისა და სპორტის ცენტრში, ვინაიდან გვყავს არაჩვეულებრივი სტუმარი ქალბატონი ნონა გაფრინდაშვილი, რომელმაც უსინათლო ადამიანების ოცნება ასრულა და მან ერთობლივი თამაშის სეანსი მოაწყო ჩვენს ჭადრაკის მოყვარულებთან. ჯონი დეპმა ყოფილი ცოლის ემბერ ჰერდის წინააღმდეგ სასამართლო დავა მოიგო. ნაფიცმა მსაჯულებმა დაადგინეს, რომ ემბერმა 2018 წელს ვაშინგტონ პოსტში გამოქვეყნებულ სტატიაში ჯონი დეპს ცილი დასწამა. საქმეები ამბობდა, რომ ოჯახში სექსუალური ძალადობის მსხვერპლი ხშირად გამხდარა. მიუხედავად იმისა, რომ ჰერდს სტატიაში ჯონი დეპის სახელი და გვარი არ უხსენებია, დეპის ადვოკატი ამტკიცებდა, რომ ცხადი იყო, ჰერდი ბრალს კვლავ ჯონს დებდა და მის რეპუტაციას სერიოზულ ზიანს აყენებდა. ერთ ნაწილში სასამართლომ ჰერდის აჩივარდს დააკმაყოფილა, რომელშიც მსახიობი აცხადებდა, რომ მას ჯონი დეპის აგენტმა ცილი დასწამა. სასამართლომ ჯონი დეპისათვის ზარალის ასანაზღაურებლად ემბერს $15 მილიონის გადახდა დააკისრა. ჯონი დეპს კი $2 მილიონის გადახდა მოუწევს. გაერთიანებული სამეფოს დედოფალ ელიზაბეთ მეორის პლატინის იუბილეა. ის პირველი ბრიტანელი მონარქია, რომელსაც სამეფო ტახტი 70 წელია უკავია. ამ მოვლენას დიდ ბრიტანეთში მთელი წლის განმავლობაში სხვადასხვა ღონისძებით აღნიშნავდნენ. დღეს კი დასკვნითი 4-დღიანი ზეიმი დაიწყო. სასახლის ცნობით სხვადასხვა სახის საზოგადოებრივი ღონისძება და აქტივობა არის დაგეგმილი. ელიზაბეთ მეორე 25 წლის ასაკში მამის მეფე ჯორჯ VI-ის გარდაცვალების შემდეგ გავიდა ტახტზე. მნიშვნელოვანია, რომ ეს დედოფლის პირველი იუბილეა მისი მეუღლის პრინც ფილიპის გარეშე, რომელიც გასულ წელს გარდაიცვალა. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის და კურიერი 6 საათზე. მე ხვალამდე გემშვიდობებით.